1 ჩემი ხმა ისმის? კაკუ, ჩემი ხმა ისმის? მოგესალმებით, მე მოვედი პეტერბარგში. წამოდით ვნახოთ რა არის ახალი და საინტერესო გოგოებისთვის. ბავშვების ოცნება. წამყვანი წამომყევით. გავხსენოთ პატარა როგორი ვიყავი. აუ, აქ ისე გავერთე, რომ სათამაშოები დამავიწყდა. ვინც ხელებს არ იბანთ, ნახეთ დინოზავრი რას გიზავთ. მოგეშინიათ თითი მაქვს. ვის უყვარს ლეგოების საწყვება? მე მიყვარს, მაგრამ ემილიას უფრო უყვარს. აუ, ეს ფილმი ვიცი მე. ნახეთ რა ლამაზი გემია. დინოზავრები. მოდით, მოდით. მამიკოს გონია რომ ძალიან პატარა ვარ და როგორ სათამაშოებს ნახულობს. გონია რომ პატარა ბაია ვარ. ვაუ, ზუსტად იქ მოვედი, რაც მინდოდა. ბარბი, ბარბი. ვაუ, რა მაგარი რაღაცეებია. ეს ლამაზია. გემზე, გემის სახლი. მანქანაც მომეწონა. всё, ვარჩევ, თორე აქედან აღარ წავალ. პირველი ეს ახალია და საინტერესოა. რა დიდია. აი აქ ჩამოვკიდოთ, თუ არ ჩამოიკიდება? არა, არ ჩამოიკიდება. სკუტერი აღარ მჭირდება. რა მაგარია ბარბის გარდერობი. მძიმეა. აი, მეგობარი უნდა მოვიდეს და ერთად რო გავხსნათ. მგონი კაია. მგონი დამჭირდება ჩასადები. უფს. მე წავედი. ძირს დაგდება არ შეიძლება. მოკლედ მე და ელენე მოგესალმებით. ერთად ვნახავთ რა ავარჩიე. ბარბის გარდერობი. ეხლა შევამუშავე რომ მოსაგებია. ამ რაღაც დისნეის რაღაცა ამოდის და მაგას მივხვდებიან. რო გავხსნით ვნახავთ რა ამოდის. ეს არის საზამთროსი, ეს არის მარწყვის, მარწყვის, ეს არის მოცვის. მოცვის. მოდი მე გავხსნი აი ამას. მე ამას. ვაუ, პრივეტ! გამარჯობა ემილი. რა შვებით? ჩვენ ბარბის და დისნეის პრინცესას ვსმით. ვა, მაგარია, შემოგიერთდებით. კარგი. დანი, გინდა გამოვიცნო საიდან მოიტანეთ? საიდან? პეპელადან. როგორ მიხვდი? რა მიხვედრა უნდა, პეპელა არის ბარბის ოფიციალური დისტრიბუტორი. მომცემთ ერთს? რისია ეგ? მარწვისი. მარწვისი. აუ, გიждები გახსნაზე. მეც. კაი, სიმართლე მითხარით, რომელი უფრო მოგწონთ, გახსნა თუ თამაში? თამაში. კაი. გავხსენე. აუ, მე მეც. ვა! მე ჯერ არ გავხსენი. ძონცნები. გავიხსენო ცოტა ბავშვობა. ნახეთ, ერთი ნივთი უკვე. ინსტრუქცია მოყვა ჩემსას. ჩემსაც მგონი არ მოყვება. ნივთი უნდა გახსნა მე მგონი. ხო, რა თქმა უნდა. რა ლამაზი კუთხეა. კარგი, მე ამ. მაინტერესებს რა არის ლამაზი და არა ლამაზი, მაგრამ მე უბრალოდ ვუსმენ. ვარდისფერი. ნახეთ. მოდი ეგ ბოლოს შენ ვნახე და უფრო მაგარი იქნება. ხო. კიდიო, ვაიმე. ეს ეს რა მაგარია, ვნახე ინსტრუქცია და ძალიან მაგარია. რა უნდა ვთქვა? ტარამ! დენ შენ დისნეის პრინცესების ყუთს აწერია რომ უნდა დაატრიალო და აღმოაჩინო და ნახე უკვე რამდენი ამოგვივიდა. სამი. კიდე იქია სამისფერი. ცისფერი. აქ ტყლარწია. ემილი, შენთანაცაა ტყლარწი? კი, აი. მე ვარდისფერი მაქვს. მე ხსნი. ჩემი საყვარელი ფერია. ეს როგორც ჩანს ბარბი იქნება. კი. მე ხუთი სათამაშო ამოღო და კიდე ბარბი მყავს. ჩემ სათამაშოზე მეტად დანიელასი მაინტერესებს, ისე არის შეფუთული. ნახეთ რა ლამაზი. მე რაღაც ორი ცალი ყუთი ამომივიდა ეს. ეხლა ეგენი უნდა ჩავაგდოთ ჩვენს ჭიქაში. ოღონდ უნდა წყალი უნდა ჩავასხათ? არა, ტყლარწი. ა. აუ, ეს ყინულივით არის და ეხლა უნდა გავამზადოთ შეიკი. ჩემი მოცვისაა. მაგარია. ჩემი მარწვის მე არის. ვგიჟდები მოცვზე. ნახეთ რა ლამაზია. რა ლამაზია. მაჩვენე? მაჩვენე. და ცოტა ხვლოვით მაქვს, ან ტალღოვანი. ჩვენ კი ვაკეთებთ კოქტეილს, უკვე ყინულები გვყრია. გეგონები მართალია ყინულებია. უკვე გვაქვს საწრუპები და ეხლა უნდა შევარჯოთ. აი ეგრე. აუ, და ეხლა უნდა მეც აღარ მიშვება, მე აღარ მაძლევს უფლებას. всё, ეხლა უნდა ჩავიდეს ეს ტყლარწი. აღარ რანაირად? აუ. რა ლამაზი ფერია. კიდე ხო არ არის? არა. всё, ეხლა ეგ უნდა აანჯღრიო. ნახეთ რა ლამაზი დასაცმელია ჭყვიარებით. მზადდება კოქტეილი. თავი მგონია ბარმენი, აი კოქტეილებს რო აძენს ყოველდღე. მოიცა, მოიცა. ვნახოთ მე შემდეგი რა მომივიდა. ყველგან შეგელია. ვაუ! თმაზე გასაკეთებელი ყვავილი. მოიცა, მოიცა, ყველა გავხსნა. აი მიდი გელოდებით. აუ, აუ, ეგ ვიცი ჩანგალი რატომაც მოყვება, იმიტომ რო ეგონა მულთმიში, რო ეგ სავარცხელი იყო. ანუ აი ეს უნდა დავარცხო თმა. შემდეგი. ვაუ, ტორტი! დაგაინტერესათ? ძალიან. ვაუ! აი ყველაფერი ჩავაცვით, გავამზადეთ და ნახეთ როგორ მოუხვდა. მე ძალიან ნამდვილს ჭყვიარებია. ეხლა ნახავთ რა ჯადოსნობა ჩავატარო. აბა მზად ხართ? 1 2 3. რა მაგარია. ჰა! ანუ ის რო გაიხევა, მერე ესე ჩამოვა და ჩავიდა. Shake, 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 shake. Shake it off, shake it off. მე რა ვიცი ტექსტი. გავხსნათ აქსესუარები. მე პატარად დავიწყებ. რა ლამაზია, მაგრამ ჯერ ფეხები გამოჩნდა. ო რა ლამაზია. ო მე ძალიან მაინტერესებს. საზამთრობს გოგო? მე ვარდისფერია. ვარდისფერი მე რაც მინდოდა. წითელია დანი. სულ მაგარია. და ეხა ნახოთ ო რა მაგარი სუნი აქვს. აუ ხო, უცნაურ განსხვავებული სუნი აქვს. აუ შენ აუ შესასვლელი კაი სუნი აქვს ჩემ აზრით. აუ შენ როგორ სუნია? ო ვაუ! აუ ემილი გვესვება. ემილიას ყველაზე მაგარი. ძალიან მაგრა მოძრაობს ფეხები, ხელები მე და შპაგატში ვაყენებ. ისე იცოდით, რომ ეხა არის ბარბის კვირაული და ყველა ბარბის სათამაშოს აქვს 40%-იანი ფასდაკლება. გახსნათ დანარჩენი რაც მოყვება. მე პირველი ამას გავხსნი. მე პირველი მე ამას. ვაიმე. რა რბილი. მე ვერ გავხსნი. და დანი, შენც გაქვს შორტები და ვაუ! მოდი ჩავაკლოთ. მე კამერა. რა ლამაზი შორტებია. ესეც მეც ჩავეცმავდი სიამოვნებით ზაფხულში. მე ჩავაცვი. ო, ძალიან ლამაზია. მე ჩავას გავამზადებ. მეც მეორეში როგორ? რბილია, ნახეთ. რბილია? კი, რბილია ცოტა. ოთარშვილის ბარბებს ძალიან უყვართ ცხოველები და ყავთ ძაღლები. ჩვენს ხო გვყავს ან მიმი. კი. კარგით, მოდი ახლა გავხსნათ ყინულები. მე ყინულების ნაცვლად ჯერ ტყლარწი უნდა ვნახო. მეც ძალიან მაინტერესებს. აა! წებოვანია. ანუ მაგიდას არ აჭუჭყიანებს, რაც მთავარია. ხო. მეორე პირველი მე ვხსნი. მე მეორე, მე მეორე გავხსნი. როლიკები და ესეთი საყვარელი კოქტეილი. მეორე გავხსნი ახლა მე. მეც როლიკები ამივიდა და იგივენაირი კოქტეილი. მოდი გინდა დაგეხმარო. კი, როლიკებშიც დამეხმარო. აუ როლიკები რა ლამაზია. შენც დალიე. როლიკები მაგრა მოუხდა. ო, რა ლამაზი როლიკები აქვს, დალიე კოქტეილი. კაი, ეხლა მინდა გითხრათ ძალიან მაგარი რაღაცა. შევუღებოთ თმა და გავუკეთოთ სახეზე ტატუები. და ამისთვის დაგვჭირდება სველი სალფეტკი. ორი წამი მოვიტან. რა მაგარი შეხედე. აუ, და სახეზე. შეიღება ტუჩები და აქვს ტატუ. აბა თქვენ ცადეთ. ო, მე მინდა პირველი. ამას კიდე აკეთებენ ცივი სალფეტკით, ჩვენ ყინულით გადავწყვიტეთ. აბა აწიე. ვაუ! ჩემთან ღია ხდებოდა ემილიასთან მუქი. აბა სახეს ვცადოთ. ვაუ! აი ტატუც გამოვშთა და თმაც ნახეთ რა ლამაზია. აჰა, ელენე, ეხა შენ ჯერია. დაწექი. ვაუ! ელენესთან ყველაზე ბევრი ჩანს და ჩემთან ძალიან ცოტა ჩანს. ესეთი კოქტეილები და ბარბები გამოგვივიდა. მე ძალიან მომწონს. მეც. კაი, მოდი ახლა მე და შენ გავხსნათ ბარბის გარდერობი და ელენემ გახსნას დისნეის დაატრიალე და აღმოაჩინე. და მერე შემოგვერთით ამაში. დანი, რაღაც შეკითხვა მაქვს. ანუ ეს ეგრევე რო აჭერდი, ეგრევე ამოდიოდა? არა, ნახე, ეს უნდა ჯერ მოაზრო და ეს უნდა გახსნათ და დაატრიალო და იქ იქნება. დანი, შეხედე. პირველი არ მივიდა მე. ესეთი. ნახე, ემილი! მოიცა დანი. აი ბარბი. ბარბი. ახლა მე ამოვიღებ დისნეის პრინცესას. პირველ თქვენ ნახეთ. 3 2 1. რაპუნცელი. ძალიან გრძელი. მე და დანი მანამდე ჩამოვკიდებთ ნივთებს და დავალაგებთ ფეხსაცმელს და ჩანთებს. ო, რა ლამაზი კაბა. დავალაგოთ დანი? კი. მე მანამდე აი ამებს გავუკეთებ. არა, ჩამოკიდე უბრალოდ ამაზე ტანსაცმელი და მე ჩამ. ნახეთ რა ლამაზი თმა აქვს გრძელი. ხუჭუჭა თან ცოტა. ან ტალღოვანი. ხუჭუჭა? ვარდისფერი. რა ლამაზი კალათა. ძალიან გავს ნამდვილს. ესეთი ძალიან ლამაზი ყვავილები. აი ჩვენი გარდერობიც მზადაა, შეგვიძლია ეს ესე ჩავკეცოთ, დავხუროთ კარები და ჩავკეტოთ მეგობრებო. ჩავკეტოთ და აი ეს ამოვწიოთ და წავიღოთ. მაგარია. ეხლა კიდე ცოტათი ვითამაშოთ. ნახეთ რა ლამაზი გამოვიდა. ო, რა ლამაზია. აბა მე მომწონს ძალიან. ეხლა განახებთ ყველაფერი რაც ამოგვივიდა და დავიწყოთ თამაში. ბარბი და პრინცესები გვყავს. და კოქტეილებიც ემილი. ვიწყებთ თამაშს. წამოდი ახალ ტანსაცმელს გაჩვენებ. რამდენია?.